Ცნობილი ჰოლანდიელი სცენარისტი რულოვ იან მინებო საქართველოს სამუშაო ვიზიტით ესტუმრა. კინოკომპანია ვაგონეთთან ერთად სცენარისტი ორ ფილმზე მუშაობს: მთვარე მამა, ჩემი და მშვენიერი ელენე. კომპანია ვაგონეთი ახალი პროდაქშენ სტუდიაა, რომელსაც აქვს განვითარების ძალიან დიდი პერსპექტივა. და მე მოხარული ვარ, რომ ორ პროექტზე ვთანამშრომლობ მათთან. მე და გიორგი ოვაშვილი ამ ახალი ფილმების სცენარზე ვმუშაობთ. პროფესიით ისტორიკოსი საქართველოს უნიკალურობაზე დაუფარავად საუბრობს კამერებთან. განსაკუთრებით რაც საქართველოში მომწონს, ეს არის მათი მდიდარი კულტურა. მე ძალიან ბევრს მოგზაურობ, მაგრამ ქართველებს განსაკუთრებული ხიბლი აქვთ. მეორე, ეს არის ქართველების არაჩვეულებრივი სტუმართმოყვარეობა და მესამე ტემპი, რომელიც მე მაოცებს და მხიბლავს. სოფლიოში ცნობილი სცენარისტი უკვე თანამშრომლობდა კომპანია ვაგონეტის ერთ-ერთ დამფუძნებელთან, რეჟისორ გიორგი ოვაშვილთან ფილმებზე: „სიმინდის კუნძული“ და „ხიბულა“.